პაციენტები არ ყავთ? რატო არ იღებთ პაციენტებს? პაციენტი, იცი რატო არ ვიღებ? იმიტომ მინდა რომ პაციენტი არ გახდე ადამიანი. <laughs> როგორც პაციენტი. მე დრო არ მექნება, იმ ნახევარი მილიონი ადამიანისთვის დრო არ მექნება. მე რო დავიწყოთ სადმე დაჯდე და დღეში 10 ადამიანთან დაველაპარაკო, მერე დარჩება ეს რომელი ხალხი ორი წელია რო ყველაფერი უსმენს და ჩემი იმედი აქვს საგამოთი 8 საათი. ანუ ძალიან დიდ დროს უთმობთ ხო ამ ჩართვებს? კი, 8 წუთიანი ვიდეოსთვის შეიძლება მე 8 დღე ფიქრობ, 8 დღე ვემზადები, 8 დღე მჭირდება მაგისი, ესე არ არის რომ დავჯდე და 8 წუთი ვისაუბრო. ბევრი კითხვა, ბევრი, ანუ სწორი, იმიტომ მე ვიცი, მე რასაც ვეუბნები, იმას წავა ადამიანს და გააკეთებ. ეს დიდი ის არის ჩემთვის, ძალიან ფრთხილად ვარ მაგისთვის, რომ არასწორად ინფორმაცია არ უნდა მიცემ. ხო, რა თქმა უნდა. კი. და ინდივიდუალურად იმიტომ ადამიანს არ ნაკლებად ისე კი ველაპარაკები, მაგრამ ჯგუფური ვიდეოები უფრო არის, რომ იმ მიმართულებით, იმ ასაკით ადამიანმა ყველამ ნახო და ის თავის პრობლემები, რომელიც მომავალში შეიძლება მოვიდე, მოაგვაროთ კვებით, გასწორებით.